გამარჯობას. ვერცერი მთელი საქართველოს გულისტყვილს და უსამძიებლებ დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებს. ისე როგორც ცხოვრების ყველა სფეროში, სამშენებლო პროცესშიც იგივე პრობლემები გვაქვს. სახელმწიფო კაცობრიობამ იმიტომ შექმნა, რომ მოაგვაროს ის პრობლემები, რომელიც კონკრეტულად აღებულ კერძო ადამიანს არ შეუძლია. იმიტომ მინდა მე სახელმწიფო, რომ მან შემოიტანოს კანონიერად ის რეგულაციები, რომლითაც ჩვენ ადამიანები თავს ვიგრძნობთ, უსაფრთხოთ, გვექნება საკუთარი შრომის კეთილდღეობის მიღწევის საშუალება და ამავდროულად გვექნება საკუთარი ნიჭის და შესაძლებლობების გამოვლენის შესაძლებლობა და ბუნებრივია საღი აზრი, თავისუფალი აზრის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გამოხატვის უფლებები. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ამ საქმეშიც დადასტურდა, რომ ჩვენ სახელმწიფო როგორც ასეთი, რომელიც ზრუნავს თავის მოქალაქეებზე, არ გვყავს. ჩვენ ისე ვართ საბჭოთა მენტალობაში და საბჭოთა სახელმწიფო აზროვნებაში, როდესაც ხალხი არის სახელმწიფოსთვის, ხალხი ცხოვრობს ხელისუფლებისთვის, იმისთვის, რომ ხელისუფლება კარგად იცხოვროს, ბედნიერად იცხოვროს, კეთილდღეობაში იცხოვროს. და არა პირიქით, რის გამოც საერთოდ არის შექმნილი სახელმწიფო, რომ სახელმწიფო ინსტიტუციებმა დაიცვას მოსახლეობა. ჩვენთან კეთილდღეობის გარანტი, აი საბჭოთა სისტემა, ისე ვარი კონკრეტული პიროვნება, იმ პიროვნების ნება სურვილზეა დამოკიდებული, ნებართვა გაიცემა თუ არ გაიცემა, და არა ინსტიტუტზე. სახელმწიფო ინსტიტუტზე დგრად ინსტიტუციონალურ ურთიერთობებზე, რომლითაც ჩვენ ვიქნებით გარანტირებული. და როდესაც პიროვნებაზე ვართ მიბმული, ბუნებრივია პიროვნება თავისი კერძო კეთილდღეობის გამო, ინტერესის გამო, პირადი სარგებლის გამო, იმ პიროვნების, როდესაც სახელმწიფო კონტროლი არ არსებობს, ბუნებრივია ჩადის დანაშაულს. და დღეს ძალიან რთული სიტუაციაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ დაიღუპა ამდენი ადამიანი, განსაკუთრებით შემაშფოთებელია, რომ ბავშვები, და აღმოჩნდება, რომ შემდგომ ჩვენი კანონმდებლობა ამაზე არ ითვალისწინებს მკაცრ საჯეს. აი ჩვენ ახალ გავა ცოტახანი და კვლავ მეორე ჯერ მოგვიწევს ამ ტრაგედიაში მონაწილეობა, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს დიდ სასჯელს არ ექვემდებარება მსგავსი რაღაცები, იმიტომ რომ იმას ვერ ჩაწერ კანონში, რაც საერთოდ ასეთ ვითარებაში შეიძლება დაწერო, იმიტომ რომ ცივილიზებულ საზოგადოებას არ მოუფიქრებია ის, რომ ხელოვნურად შეიძლება ვიღაცა თავისი კერძო ინტერესის გამო საფრთხე შეუქმნას ათობით ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ხოლო სახელმწიფო ამაზე რეაგირებას არ აკეთებს. ყველაზე დიდი შეიძლება რომელიღაც ჩინოვნიკს მოთხოვონ პასუხი. გავასავალი მხოლოდ ერთია: ქართველმა ერმა უნდა მოძებნოს თავის თავში ძალა და როგორც თავის დროზე ბიბლიური ებრაელი ერი გამოვიდა ეგვიპტის მონობიდან, როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალურად, ჩვენც უნდა გამოვიდეთ და უნდა შექმნათ თავისუფალ ადამიანთა საკრებულო, რომელიც ააშენებს თავისუფალ სახელმწიფოს. ეს მისტიური პროცესია, ეს სიმბოლური პროცესია, ეს კონკრეტული ადამიანების გარდასახვის პროცესია. ჩვენ ისევ და ისევ ამ გზაზე ვიმყოფებით და პირველივე პრობლემის დადგომის დროს ბრუნდებით ჩვენი აზროვნებით ისევ ეგვიპტეში გვინდა, იმიტომ რომ ბელადი როცა გვყავს, სულიერი ეგვიპტეზე აქვს საუბარი, ბუნებრივია გარანტირებული ხარ რაღაცათი, თუ ბელადმა ყურადღება მოგაქცია და კეთილი თვალით გადმოგხედა, ბინას გაქვს, სახლის გაქვს, თანამდებობას გაქვს. აი ჩვენ ამაზე უნდა ვთქვათ უარი. ჩვენ აუცილებლად თავისუფალი ქვეყნის შენებლობისკენ უნდა წავიდეთ. თავისუფალი ქვეყნის შენებლობა პასუხისმგებლობაა, პასუხისმგებლობა ნებისმიერ ნაბიჯზე. ეს ბრძოლა
მაგრამ ჩვენ გვირჩევნია სამწუხაროდ, გვირჩევნია რომ ისე ძველი მეთოდები პირველთან გავარკვიო ურთიერთობა, პირველთან დავარეგულირო ურთიერთობა, ხელმძღვანელთან კონდეს თბილი დამოკიდებულება და ის პრობლემები რომელიც ქვეყანაშია მე არ მეხება. მაგრამ შემდეგ აღმოვაჩენთ რომ ყველას გვეხება. იმიტომ რომ იმ ბათუმში ყველას ყავს მეგობრები, ახლობელი და თუნდაც ჩემთვის უცნობი ადამიანების ოჯახი დაწერილი ტრაგედია, ჩემი ტრაგედია არ არის, ჩემი ტრაგედია არ არის. ქართველი ოჯახი დაიღუპა, ახალგაზრდა ოჯახი დიდი იმედები. ეს ხო თვითონი ჩვენ გაზე აისახება. ეს დაძაბულობა რაც არის ქუჩაში, სისასტიკი ახალგაზრდებში, ნარკომანია, ეს ყველაფერი ჩვენ ოჯახსაც შეეხება, დღეს იქნება თუ ხვალ იქნება. ეს უკანონობა როდესაც ვერ ვახსებ სიმართლეს. რატომღაც ჩვენ გონია რომ არჩევნების გაყალბება და რაღაცა ორი კაპიკის გაკეთება ამ ფონდში, ო ეს არაუშავს, ეს არაფერი არ არის. არა, აქედან არის. როცა ერთი უკანონობა იწვევს მეორე უკანონობას, მეორე მესამე უკანონობას, რაც თუნდაც ახლა ჩატარდა არჩევნებზე და რაც ჩაიდინა ამ ადამიანებმა, ეს ხო ფაქტობრივად ჩვენთან არ არის შეფასებული როგორც ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს არის ჩვენთან შეფასებული ერთმა კლანმა მეორე კლანს აჯობა თუ არაჯობა. აი აქ დგება უკვე, რომ უნდა გამოვიდეს სულიერი ეგვიპტისგან, უნდა გამოვიდეს სიმბოლური ეგვიპტისგან, უნდა ერთმანეთს შევხედოთ, ერთმანეთთან მისასვლელი გზები ვეძებოთ და ეს ყველაფერი დავაფუძნოთ შესაბამის კანონზე. ახლა თქვენ ახსენეთ სააკაშვილის პერიოდი. შეფასდა საქართველოში სააკაშვილის რეჟიმის დანაშაულებები? აი ნახეთ როგორი რაღაცაა. არ გვიცდია ჩვენ, არ გაგვიკეთებია და ახლა ერთი ნაწილისთვის გმირია, მეორე ნაწილისთვის დამნაშავე. აი ეს ორი ნაწილი ერთმანეთთან არის მუდმივად დაპირისპირებულ მდგომარეობაში. ეს ორი ერთმანეთთან ვერ მოძებნის საერთო პოზიციას. ვიღაცისთვის გმირია, ვიღაცისთვის დამნაშავე. და რატომ? იმიტომ რომ არც ერთმა ხელისუფლება, არც საზოგადოებამ არ დასვამ კაფეებს საკითხი, რომ მოდი რა შევაფასოთ. მოდი შევაფასოთ რა იყო 90-92 წლებში. ყველას თავისი სიმართლეა. და პავლე მოციქული როგორ ბრძანებს, რომ უარი თქვი ჩვენ საფრთხო სიმართლეზე, უფლის სიმართლეზე, თქვი უარი და ყველა ჩვენ-ჩვენი სიმართლე დავიტოვეთ. და როცა ჩვენ-ჩვენი სიმართლე გვაქვს, ყველას იქ ვერ მოხდება ერთობა და სიყვარული. აი ჩვენ არ შევაფასეთ რა მოხდა კომუნისტების დროს. აი რა სახელმწიფოსთან ჰქონდა კავშირი? ბუნებრივია, ან საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ნოსტალგია აქვს, იმიტომ რომ 70-იანი წლების ბოლოს ფული იშოვებოდა. ნოსტალგია აქვს ამაზე რა. აი ეს არის ტრაგედია და ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ უნდა მოვახერხოთ ერმა, რომ შევთანხმდეთ რაღაცაზე მაინც, იმ თამაშის წესებზე, იმ პრინციპებზე, რომელიც აგვაცილებს ამ ტრაგედიას.